Irakli Kurosbediani, polkovniki, Iraklis Minda Miuesalmo, ideortul Guiharjaro, Jamtels, Stamhonet, Hedaut, Irakli, da, Minda, Pirolekshi, Mogutroi, Mistavo Baze, Rogoriare, Sheni, Rogorsuke, profesionali, Samhedro, Opitris, Shepa Sebebi, Prontis Haziar, Sebule, Vitare, Vizda situații, Smaktaut, Ukraina și Samhedro, Opitrepsi, Ragans, Oba, Rogorie, Saerto Surat. Georgi, mă salmebi, mă salmebi, tu ești un reps, baton general, spirulicși, suntem smakurabils. Rače, heba, ganskoba, s-a mai arătat, mi-am dat seama, ganskoba, principiul, triti dre, aramato, opicrepsi, aramato, musahle, obași, mi-am dat seama, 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 mi Nu, ovo tu si ho sabzolul ganskova, pirueli dhidan, da, ar copila, ak ragac, sasoc arkueta, nihiliz ne ragac, anam bila, da, magram, am bolo perioči, dacke buli, esu, tkua, zapholis bolo dan, v septembrie, te lieshe tebe, acko Kharkovis operacija, ce e heba samkhetis Hersonis operacija, da, a sa putre bit bolo cu irebis zarmate bebi, no sak mod arga da isa heba, brzolis unarieno baze, sot pat șemarte baze, pitrepsi da, džariska cepsi. Ola naira, da stiga optimisturi gans hoba, ara nairi uhedovat muka arko uli muka rebisa rasac rac modi sam bol dros ruseti dan da... Amaze kitho zaucila dagis od Irakli, magra manam de minda kitho da mim dinare operativul vitare baze. Arce baš da bești gleba ro Ukrainis armia stilobs ra ce zleba strapat miakcius garko ul shedegebs am ne entac nu kuia ni shemut gomis pazashi aktivuri samkhedro mokmedebe bisarmo eba gada ad gleba rtul deba tuki espiro bebi cina se tkot kazab hulis dam dek pirikit Ukrainis asa Regebloat mușeob, da, hata od Ukrainis interesierom, kada adgileba misi iqos dinamiuri. Tkven rogori shtabeshti leba gaqt, ra sheidzleba iqos generaluri shtabis amotsana shemodgomaze, ras miaghtsios shemodgomaze. Dres ukve Luganskis olkshi shevidnen da ori dasakhlebuli punkti gatavishplebuli. Anu, realurat rogori ikneba ekhla chveni resursebi rogoria, es ekhla generalur shtabis garda, realurat am tavarsatlobis garda aravin aricis, aseve sruli informatsia, qvelaze sruli informatsia mocinaandegis zalebze da sashelebze kholod mat gaachniat. Rat sheekheba sistrapes, ra tkma unda aris sichkare, nu es choulebruia ambani, es tkva racheleba strafad rom mocinaandego ar moakherkhos ძალების გადაჯგუფება ორგანიზება განპირობებულია ორი მომენტი სავარაუდოდ სიჩქარე ეს არის ისე როგორც პირველ რიგში ადგილმდებარეობა ამინდი დიდ დროს არ გვაძლევს ესე თქვა სამოქმედოს არ არის დარჩენილი და მეორე რაც შეეხება მობილიზაციის დაწყებას და ცოცხალი ძალის დიდი მოსკარკული მასების შემოყვანას ის რომ ეს ხარისხი აქ გასაგებია რაც არის ახლა პროფესიონული არმია რომელიცაც რუსეთი 2008 წლის შემდეგ ესე ვთქვათ ორგანიზება რეორგანიზებას უწევდა და ანვითარებდა ის არმია ფაქტიურად აღარ არსებობს და ახლა ის რასაც შეკრიბავენ რა ხარისხი ექნება სხვა საკითხი მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც დიდი მასა რა თქმა უნდა გავლენა ექნება ბრძოლის უელზე ამიტომ სანამ მოხდება ესე ვთქვათ ამ ძალების სულფასოვნად შემოყვანა ბრძოლის უელზე და განხლა შესაბამისად გაართულებს ეს მდგომარეობას მანამდე და გამომდინარე ესე ვთქვათ როგორც აღნიშნე ამინდიდან ვცდილობენ რომ სისწრაფე იყოს ნუ ალბათ ყველაზე ესეთი მომენტი ჩემი აზრით პოლიტიკურად რა თქმა უნდა არის ლუგანსკის მიმართულებაზე მაგრამ ერთი მომენტია ის ზღუდეები სადაც გავედით ესე ვთქვათ თავად ლუგანსკის ოლქი ნუ რამდენიმე პატარა ქალაქი ნუ ესეთი საკვანძო სიჩანსკი სევეროდონეცკი გასაგებია უკვე ახლოს ვართ მათთან და თავად ლუგანსკი მაგრამ ამ მიუხედავად ამისა სამოძრაო ტერიტორიები საკმაოდ დიდია და ფაქტიურად ესეთი უკაცრიელი ტყეებით დაფარული ესეთი ადგილებია ლუგანსკის ნუ თვითონ ლუგა ქალაქ ლუგანსკის და ასევე ლუგანსკის ჩრდილოეთით სადაც შეიძლება დიდი მანევრები მაგრამ
ალბათ უფრო ძალის მხმევა სავარაუდოდ ჩემი აზრით იქნება სამხედრო მიმართულებაზე, იმიტომ რომ პოლიტიკურადაც და სამხედრო თვალსაზრისითაც ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში თქვენ გულისხმობთ ხერსონის მიმართულებას. საინტერესო არის ის, რომ როცა ჩვენ ხა ყურადღებას ამახვილებთ აი აღმოსავლეთის მიმართულებით ფრონტის ხაზის გარღვევაზე და ლუგანსკის ტერიტორიაზე შესვლაზე, ამის პარალელურად მიმდინარეობს საკმაოდ აქტიური კონტრშეტევა ხერსონის მიმართულებითაც, რაც მეტყველებს იმაზე, რომ უკრაინის არმიას თითქმის თანაბარი საბრძოლო შესაძლებლობები გააჩნია ფრონტის სხვადასხვა წერტილსა და მიმართულებაში, რა პრობლემებიც რუსეთის არმიას აშკარად აქვს. ჩემ შემდეგ კითხვა უკავშირდება ლენდ-ლიზის ფაქტობრივ ამუშავებას. აქამდეც ასე თქვათ, ამერიკის შეერთებული შტატების და ნატოს წევრი ქვეყნების შეერაღების კუთხით მხარდაჭერა მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ ახლა კიდევ უფრო მეტი და მეტი შეერაღება ემატება უკრაინის არმიას. აი თქვენი დანაყოფის მაგალითზე ან ინფორმაციის მიხედვით, რომელსაც ფლობთ, რამდენად სერიოზული მხარდაჭერა არის ეს და რამდენად მნიშვნელოვან კიდევ უფრო მეტ გარღვევას უნდა ველოდეთ ამ თვალსაზრისით? ამ იარაღის ახალი შეერაღების ფაქტორის გათვალისწინებით. ხო, რა შეეხება ლენდლის, ესე ვთქვათ, რაც იყო გაცხადებული და რაღაცა ის შემოდგომას და ახალი საბიუჯეტო წლიდან, ხო, ნახოთ ეს რას მოიტანს, მაგრამ ის რაც აქამდე იყო, არ იყო არც ეს ცოტა, უშუალო მართლა შემილია არ ამ თელ არმიას, ჩემ ბრიგადაზეც ვისაუბრო, საარტილერიო ბრიგადაში ვარ, საარტილერიო ბრიგადის დაზვერვაში და ჩვენი ბრიგადა ზაფხულის დასაწყისშივე, უკვე გაზაფხულის ბოლოს მთლიანად გადაიარაღებული იყო. ნუ რა არის ხო საარტილერიო ბრიგადა ცალკეული ხო ამას ტექნიკურად არჩაფები რა შეიარაღება გააჩნიეს, ანუ მომავალი ჰაუბიცები და ანუ მთლიანად გადაიარაღებული იყო უკვე გაზაფხულის ბოლოს, ზაფხულის დასაწყისში დასავლურ შეიარაღებაზე. შესაბამისად და რო არა ეხლა ეს თქვათ ამ ლენდ-ლიზამდე რომელიც შემოდგომას უნდა დაიწყოს, რო არა ასე ვთქვათ, საკმაოდ რაოდენობრივად ასეთი მარაგების მოგროვება და ასე დიდი დახმარება, რა თქმა უნდა, შეუძლებელი იქნებოდა ამ კონტრშოტევების განხორციელება, იმიტომ რომ განსაკუთრებით სამხრეთის მიმართულებას, სადაც საჭიროა ტექნიკა, საჭიროა საკმაოდ დიდი რაოდენობა. გასაგებია, ანუ ნახევრად ხუმრობით რომ ვთქვათ, ნუ ლენდ-ლიზის რეალურ ამუშავებამდე თუ ასეთი მხარდაჭერა და ეფექტი იყო, შეგვიძლია წარმოვიდგინოთ როგორი იქნება ეს ლენდ-ლიზის რეალურად მუშაობის შედეგად. და ბოლო კითხვა მინდა დაგისვა, თქვენ ახსენეთ ბირთვული მუქარა და უკრაინის როგორც საზოგადოების ასევე არმიის დაშინების მცდელობა. გვაინტერესებს, რამდენად სერიოზულად აღიქვავთ თქვენ როგორც უკრაინაში მებრძოლი სამხედრო ამ მუქარას და რა განწყობები არის თავად უკრაინაში ამ თვალსაზრისით? არ ჩამოვარდნენ პროპაგანდაში, მაგრამ ერთი დამოკიდებულება არ არის ზერელე, ასე ვთქვათ, ანუ მიღებული გვაქვს ჯარში საზოგადოებაშიც იგივეა, რომ ნუ თუ იქნება გამოიყენებენ, კარგი, კეთილი გამოიყენონ, მაგრამ ჩვენ რა, ჩვენ ამეთი არ გავჩერდებით, ანუ რაღაცა პანიკა რაც ამ მსგავსი განწყობა რაც რიგ პოლიტიკურ წრეებში შეიმჩნევა ხა ბოლო პერიოდში დასავლეთის, ნახეთ უშინ განცხადებები ესეთ დიოზური ფიგურების და აიმედე და რა ეს რა იქნება, ეგ მასეთი მიდგომა ამასეთი არ არის ნამდვილად, ანუ შეგუებულია როგორ, ნუ აღვიქვამთ როგორც შესაძლებლობას, კი შესაძლებელი არის, ვარ თუ არა ამისთვის მზად ვართ, ჩვენ ამის გამო ბრძოლას არ შევწყვიტავთ, სამხედრო თვალსაზრისით ბირთული იარაღის გამოყენებას აქ ფაქტიურად არანაირი აზრი არ აქვს უკრაინის ტერიტორიაზე და უკრაინის შეიარაღებული ძალების წინააღმდეგ, ნუ რა უნდა გამოიყენონ რაღაც ერთ ადგილას, სადღაც ასეულის, ანუ ორი ასეულის თავმოყრის პუნქტს თუ გაანადგურებენ, ნუ ან ესრია ეს სამხედრო თვალსაზრისით, რა ქალაქში, დედაქალაქში და ქალაქების ცენტრებში სამხედროები და სამხედრო ტექნიკა არ არის თავმოყრილი და ლოჯისტიკაც საკმაოდ დეცენტრალიზებულია, ანუ ვერ აქტორე ბირთულის გარეშეც მოახდენდნენ ჩვენ ლოჯისტიკური ცენტრები რაღაც ერთიანი და თავმოყრილი კონდეს ერთ ადგილას, ბირთულის გარეშეც მოახდენდნენ სხვათ საკმაოდ ზიანის მიყენებას, ანუ ამ კუთხით რაღაც შედეგი ვერ იქნება. ფსიქოლოგიურად ხალხი ასე თქვათ, ნუ ნამდვილად
მაგშიში ჩერნობილი გადავიტანეთ და როგორღაც ბოლობული ერთად მეტკებას გადავიტანოთ. ეს რა შეეხება უკრაინას ხლა, როგორ იმოქმედებს დასავლეთი, რა იქნება, ნუ ამას შევხედავთ. ჩვენთან განწყობა საკმაოდ ისეთია. ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო თქვენი ხედვა და შეფასებები. დნეპროდან გვერთვებოდა ქართველი სამხედრო პოლკოვნიკი ირაკლი ქურასბედიანი.